ქვეყანაში მოქმედი ტელეკომპანიების სამაუწყებლო ეთერში სოციალური რეკლამის განთავსებასთან დაკავშირებით მომზადებული პროექტის განხილვა პარლამენტში გუშინ გაიმართა. იუსტიციის სამინისტროს მიერ წარდგენილი ინიციატივის თანახმად მაუწყებლებს სახელმწიფო ადმინისტრაციული ორგანოებისათვის სოციალური რეკლამის განსათავსებლად საეთერო დროის მიყიდვა მხოლოდ მას შემდეგ შეეძლებათ, რაც კანონით სოციალური რეკლამებისთვის გამოყოფილ უფასო დროს ყოველ 3 საათში არანაკლებ 90 წამით შეავსებენ. ამასთან მაუწყებლობის შესახებ კანონს ემატება პუნქტი, რომლის მიხედვით თუ ადმინისტრაციული ორგანო და მაუწყებელი ვერ თანხმდებიან, არის თუ არა მოწოდებული მასალა სოციალური რეკლამა, დავას ამ საკითხზე კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისია გადაწყვეტს. საკანონმდებლო ორგანოში კანონპროექტი დაჩქარებული წესით განიხილება და იგი ძალაში სავარაუდოდ სექტემბრიდან შევა. როგორია ტელეკომპანიების მფლობელების პოზიცია თემაზე, ნახეთ მათ ზეს მთავარ გამოშვებაში. ცვლილებები ეხება სოციალური რეკლამის დეფინიციას და ასევე სოციალური რეკლამის განთავსებასთან დაკავშირებით გარკვეული კორექტივები შედის უკვე არსებულ პროცედურებში. კომერციული მაუწყებლები ვალდებულნი არიან 3 საათში არანაკლებ 90 წამისზე დაუთმონ სოციალურ რეკლამას. საქმე ის არის, რომ ეს ვალდებულება, რომელიც არის აბსოლუტურად ზოგადი ხასიათის, ეხება ყველას, არა კონკრეტებს, არც ერთ რეკლამის გამთავსებელს. დიოდა გაუთავებელი კამათი იმის თაობაზე, არა ეს არის სოციალური რეკლამა, არა ეს არ არის სოციალური რეკლამა. ბუნებრივია საბოლოო ჯამში და კანონი არ ითვალისწინებდა, ვინ არის ბოლო სიტყვის თქმელი. და კანონი, რადგან ამას არ ითვალისწინებდა, გთავაზობთ, რომ ბოლო სიტყვა აქ მივაკუთვნოთ იმ ორგანოს, რომელიც ბუნებრივი იქნებოდა მისთვის ამის მიკუთვნება. ეს გახლავთ კომუნიკაციების ეროვნული კომისია.